სიტყვების და ნახატების დაწყვილება. სიტყვების და ნახატების დაწყვილება კითხვის სწავლების ერთ-ერთი შემამზადებელი აქტივობა, რომელიც განსაკუთრებულ მნიშვნელობას იძენს წინას ამბანო კითხვის სწავლების საწყისსა და გავარჯიშების ეტაპზე. ძალიან მაგარი ბავშვები ხართ. ოღონდ ეხლა მე თქვენ ძალიან საინტერესო თამაში უნდა შემოგთავაზოთ. მე ამ ყუთში მაქვს ძალიან საინტერესო და ლამაზი სიტყვები. Მე ამ ყუთიდან ამოვაწყობ სიტყვებს, თქვენი დახმარებით ნახატს და ნაწერს ერთად მოვათავსებ, მაგრამ ამის მერე ამის გაკეთება მოგიწევთ თქვენ თვითონ. ჯერ მე გავაკეთებ, მერე თქვენთვისაც მაქვს მსგავსი სიტყვები. შევთანხმდეთ, რომ თამაშის დაწყებისთვის მზად ვართ ხომ? მაშინ მე შემიძლია დავიწყო კიდეც. როგორც გითხარით, აქ არის სიტყვები და არის ნახატებიც, ხო? მოდი ჯერ ნახატით მითხარი, რა ხატია აქ? ჰამაკი. Მოდი დავამაგროთ ეს ჩვენი ნახატით. აქ. მომდევნო. რა ხატია? ვარდი. აიბა, ეხლა ეს მითხარით ეს რა ხატი? ნავი, კი, ძალიან კარგია. ეს რა ღარი? აკვარიუმი. მოდი აკვარიუმით აი აქ მოვათავს. მე მაქვს პატარა სიტყვები აი ამ ნახატებისთვის შესაბამისად. თქვენ უნდა დამეხმაროთ. კი ან არა, არის თუ არა ეს სიტყვა ნახატის შესაბამისი. თქვენ ამბობთ ან კის ან არას. თუ მჭირდება ეს სიტყვა. არა. ეს სიტყვა არის? რა სიტყვა? ხე. ეს სიტყვა ამ ნახატებისთვის არ მჭირდება. თუ მჭირდება ეს სიტყვა. აი აქ წერია ფუტკარი. მჭირდება? ხოდი, არა, ხო, გადავატო. აი აქ წერია ნავი, მე მგონი მჭირდება ეს სიტყვა, ხო? რომელ სტრიქონში მოვათავსო? მესამეში, სადაც ნავი ხატია. და ნახატი და ნაწერი გვექნება ერთმანეთის გასწვრივ. აბა, ეხლა მითხარით ეს სიტყვა თუ მჭირდება? ე აქ წერია აკვარიუმი. აკვარიუმი მჭირდება, ხო? რომელ სტრიქონში მოვათავსო? მეოთხე სტრიქონში. იმ ნახატის გასწვრივ, სადაც აკვარიუმი ხატია. აი აქ კონსტანტინე, ნახე აქ რა წერია? აბა რა წერია? ეტლი წერია. ჭირდება ამ სიტყვებისთვის? მოდი ეს სიტყვაც დროებით გადავდოთ კვებით. მე და აი აქ რა წერია? რა სიტყვაა? აბა კარგად წავიკითხოთ. ყ ა ყ ა ჩ ო რა გამოვიდა? ყაყაჩო. ჭირდება ყაყაჩო? მე მგონი ესეც დროებით აქ უნდა მოვათავსო. აქ წერია ჰამაკი. ჭირდება ჰამაკი? პირველი სიტყვის გასწვრივ. ძალიან კარგი, დიდი მადლობა. და ბოლოს დამრჩა ობობა. ობობა მჭირდება? არა, ხო? აბა რა მჭირდება ამისთვის? სიტყვა ვარდი. ესე იგი ჩვენ ვარდი უნდა დავწეროთ და დავამაგროთ შესაბამისად. მაგრამ ასეთივე თამაში მე თქვენთვისაც მაქვს მომზადებული. ნახეთ მე ეს სიტყვები თქვენთვის წინასწარ გავამზადე. ნახეთ რა ლამაზად გავამზადე მე თქვენთვის ეს სიტყვები. რაღაცის ქვეშ დავმალე, რომ თქვენ ჯერ არ გინახათ. აბა ამ ეხლა უკვე დაინახავთ, რა თქმა უნდა. ამ ნაკტივობისთვის წინასწარ ვამზადებ საჭირო მასალას. სასურველია ნახატი, სიტყვები და ასევე ნაწერი სიტყვები. აქტივობა შეიძლება სხვადასხვა მიმართულებით განვავითაროთ. მასწავლებლის სურვილისამებრ შეიძლება რაიმე დავუმატოთ ან გამოვაკლოთ შესაბამისად მოსწავლის მზაობისა. ა მე თქვენთვის გავამზადე ერთი ძალიან ლამაზი ყუთი. ამ ყუთში დევს სიტყვები. ვარსკვლავებიც ხო ჩავაწყვეთ ერთხელ ამ ყუთში. მე სათითაოდ მივალ ყველა მოსწავლესთან, თქვენ ამოირჩევთ ერთ სიტყვას და მერე ამ სიტყვას მოათავსებთ იმ ნახატის გასწვრივ, სადაც ამ სიტყვის შესაბამისი ნახატი წერია. აბა ანა, ამოიღე ერთი სიტყვა. ოღონდ ჯერ არ წამოიყირო, ჯერ ყველა აიღოს ერთი სიტყვა. აბა ამოირჩი ერთი სიტყვა. ამოიღე ერთი სიტყვა. ბარბარე, გელოდებია მეგობრები. აბა მიდი შენც. როგორი ლამაზი ვარდისფერი კამფეტების მსგავსი ბურთებია. კამფეტის ჭამა მოგინდება ადამიანს, არა? აბა მოდი. აიქციე ხო?
Gerard, am o vizionat, dar șevița tot manam de ce avea chitro trasit cu aguac. Cargi, inebe, Gheorghe? Modi, abat, cu ai ținebet? Murtiara, sit cu aguac deva. Abat, mi-ti tari amata ei, hospare? Mosaule, chitruis sunt lianobiti metodis gamor enebit. Vizualul adima xovreb situis ortografiul xat. Da dana xuistana vei ac avșireb snațer situis mnișnolobastan. Am gori xerxit. Mas șeudzlia situis amot snoba misi dana cevreba gamtliane bizgareșe. Egret zodebuli, irda birigzit. Torti xo, naxe xo, chaxen, națeri da naxati, irtat muatavse. Xom, tu kain tan șem paseble bihat, tan apaseb. Orat ca aceta barbarem tuar. Modi Daviti gamovites. Ce pirul rigis paușeps ceau cuabi. Cargi romani dar tot. Aba David rai cot cu anisit cu datvi. Sotașoris ce ni s-a xeli da datvi. Ta sub geraze it cebara. Aba movites Ana. Tiach tiach. Dasme unebi turme dedico e jachis pepelas de soret pepelas shehuda. Ծրամ, խոմ, կարգի գայի կանու ագրձոտ, աբը ասիտ խոշ եղթա դարիաս, սոք օխո նախ է նախատի դա նացերի, մեմ գոնի սորած չի հավ մուատավսա, կիսմետ Կոնստանտինի աբը մոբրձանդիտ, աբը ասիտ խոայի խո Ciamaia, nache nazeri da nachati, cuen muatavse terta. Didi madloba davzandi. Kada vedit, kho meore rigze. Ra shekhta Maria. Ra? Aba karga tsaikitxe? Ts. Tsvari, khochak, khochak. Shen tkhagegona nachati ro iqo, kho? Ts, tsvari. Şemdegi, tu şeizleba mobzandes Gheorghe, gelodebit machuenet kva rogor itsit megobris dalodeba apa apa, nakhot rogor velodebit megobrebs khels ar vushlit khom. Aba Gheor, asit qo shekhda shen? Gedi. Da zalyan kargat mozebna kho. A modi Anastasia, mobzandi. Aba gvichkhari, ra sitqva shekhda shen? Kolga, sadari Kolga. Ai ak davamagrot Kolga. Argi, mobzandi Lizi. Aba machuene Lizi s-a situat și a rogor mai interese. Vardi, s-a dari Vardi. Ai, hedam, hogit, harit, ce i zleva, s-a dat si hoșcioni Vardi, da malulit, cota, nahe, a Lizi, da guehmararom, Vardi, da e magrebina, ce i sta paze. Mobzandi Nicolas, da si tu ai hoșeni, hori, ki, hoș, hori, da, iserta. Hoarjobi ai cuevit. Aba mom devno, mom dan diru sudan. Rasit qua shekhta? Tuti khushi. Kargi ayak. Dava makrot khosh. Da, da khcha Luka. Rasit qua shekhta Luka? Da faze tsinas ar gamzadebuli ara im raodenobis ilustrirebuli nakhatebi rats musavleebs shekhtat sitqis sakhit misamagreblat aramet raodenobrivat upro meti amas tavisi danishnuleba ak ratkma unda bavshvis kontsentratsiisa da dakurvebis unaris ganvitarebaze miutitebs es rodesats qvela sitqas gaakraven ilustratsiis gasrov aghmoachenen isini rom aris is sitqna is ilustratsia romosats meqvili arqas ar aqs natseri da sheidzleba rom mere es sitqvebi ფონოლოგიურადაც გავარჩევინოთ მოსწავლეებს. Ანუ ვათქმევინოთ ზეპირად, რას დაწერდნენ თუ მას მეწყვილეს ავურჩევდით რა ნაწერი იქნებოდა. აი ეს კიდევ ერთხელ გამთლიანებასაც უწყობს ხელს იმ მიღებული ცოდნის აღმოაჩენენ რომ ბავშვები კატეგორიებად დააწყობენ და დაანაწილებენ ესე რომ ვთქვა დავალებას არის დავალებაში ის ნაწილი სადაც არის ილუსტრაცია ნახატით და არის ის ილუსტრირებული ფურცლები რომელსაც არ აქვს ნაწერი მოდი თუ შეიძლება მე ახლა ავიღებ ჩემს ჯოხს და მომეხმარეთ თქვენ იმ სიტყვების ჩამოთვლაში რა სიტყვებით გამოგვივიდა. აბა მზად ხართ? ოღონ მე ხო თქვი ზოგიერთ სიტყვას ნაწერი არ აქვს. ეს უნდა თქვენ და მოგეძებნათ. ჯერ ის სიტყვები ვნახოთ, რომელსაც ნაწერი აქვს. აბა გისმენ, ბარბარე. ციცილა. ციცილა. დაწვი. ხო, ხო, ხო.
Martua? Schvari. Ac? Kurdgheli. Orti. Rahan, drevandeli, ce-i tema arisa maimuni, modi calcer de sitwa maimuze. Modi David, mi-i tare, am de nias obgeris când șed gebe sitwa. Eti tu, ti datuale, as obgeris. Მასწავლებელი დაფაზე აკრავს სურათებს მოსწავლეებისთვის, ნაცნობი ნივთების, ცხოველების, ფრინველების, მცენარეების და ასე შემდეგ გამოსახულებით, რომლებსაც მოსწავლეებმა უნდა შეუსაბამონ შესაბამისი მეწყვილე, დაწერილი სიტყვა. Კარგი, რუსო და რამდენი მარცვლისგან შედგება ეს სიტყვა? Aba, mă mechmare, bit, mi mechmare, trusul dans. Togor, suicid. Ma, i, mu, ni. Aba, vinicis, ramdeni marțoalia, sitho. Otri, vinicis, excesi, ramdeni marțoalia. Hoceah, Nicolas, sitho, și imdeni marțoalia, ramdeni, hmovanicari. Ehla, modi, mă mechmare, ciuet, I am sitho epshi, romeli sitho a ger arga guikras, imis shesabamisi ras sitho a unda ikos shemakhse. Ikhvi, amis natsvat, amis gvel chaitani. Ayak zghar. Lokokina. Zalyan kargi, me mgoni tken qvela moakherkhes, rom zaghlits gamokcha martalia, sad ari aba zaghli. Ai ki me ki ver davinakhi, zaghli. Მოსწავლეებმა უკვე წინასწარ გამზადებულ ნახატებზე ამორჩეული ნაწერები მიუსადაგეს. გამარტივების თვალსაზრისით, რომ მათ ეს გამარტივებოდათ, არ ყოფილიყო სირთულე, ამიტომ ილუსტრაციაზე პირველი ასობგერაა მითითებული, რომ ნაწერში შემდეგ ამოიცნონ ნახატი. ეს ხელს უწყობს ორთოგრაფიული ხატის განვითარებას და ეხმიანება ეროვნულ სასწავლო გეგმით გათვალისწინებულ მისაღწევ მიზნებსა და შედეგებს.